ნიქოზის საეპისკოპოსო ერთ-ერთი უძველესი საეპისკოპოსო არის საქართველოს საეპისკოპოსო კათედრალებს შორის. იგი არის დაარსებული მე-5 საუკუნის მეორე ნახევარში ვახტანგ გორგასლის ეპოქაში. მაშინ მას ნიქოზის საეპისკოპოსო ერქვა, რადგანაც ნიქოზი წარმოადგენდა ძალიან მნიშვნელოვან დასახლებულ პუნქტს და შესაბამისად უფრო მეტად მჭიდრო დასახლებულ პუნქტებში ხდებოდა საეპისკოპოსო ეპარქიების დაარსება. მას შემდგომ, რაც გაიზარდა ცხინვალის რეგიონის მნიშვნელობა და ზოგადად ქალაქ ცხინვალის მნიშვნელობა და ცხინვალი უფრო მჭიდრო დასახლებული პუნქტი გახდა, ბუნებრივია მას შემდგომ ცხინვალის ესე ვთქვათ შესვლა ნიქოზელი ეპისკოპოსის ესე ტიტულატურაში ძალიან მნიშვნელოვანი არის და ამავე დროს არის გამართლებულიც ნიქოზელ ცხინვალელი ასე ვთქვათ ეპისკოპოსის სახელწოდება. ანუ ცხინვალი 2 კილომეტრით არის დაშორებული ნიქოზიდან და ბუნებრივია ამან გამოიწვია, თანაც ნიქოზის საეპარქიო საზღვრები მოიცავდა სწორედ თანამედროვე სამხრეთ ოსეთს, მოიცავდა დვალეთს, ზლიახვის ზემო ხეობას, ზემო ნაწილს, მოიცავდა აგრეთვე მთიან რაჭას, ანუ ეს არის ფაქტობრივად გლოლაღების რეგიონს, რასაც ვეძახით ჩვენ, და ბუნებრივი არის, რომ დღეს მას ქვია ცხინვალელ ნიქოზელი ეპისკოპოსი. ნიქოზის ეპარქია, როგორც აღნიშნეთ, დაარსებულია მე-5 საუკუნის მეორე ნახევარში ვახტანგ გორგასლის ეპოქაში. დაარსებულია ის პირდაპირ ვახტანგის ინიციატივით, რადგანაც როგორც ცნობილია, მან გაატარა რამდენიმე რეფორმა, მათ შორის ერთ-ერთი უმნიშვნელოვანესი რეფორმა იყო საეკლესიო რეფორმა, რაც ითვალისწინებდა ქართული ეკლესიის ავტოკეფალიის მოპოვებას და ვახტანგმა მიაღწია კიდეც ამას. ქართული ეკლესიის ავტოკეფალია და საკათალიკოსო საქმე დაარსება აუცილებლად მოიწვია და ახალი ეპარქიების შექმნას და სწორედ ამ მიზნით ვახტანგმა რამდენიმე ახალი ეპარქია დააარსა ქართლში და მათ შორის ერთ-ერთი უმნიშვნელოვანესი იყო ნიქოზის ეპარქია. სწორედ ვახტანგისვე ეპოქაში უნდა აგებულიყო აქ ნიქოზის ტაძარი, სავარაუდოდ ეს უნდა ყოფილიყო ნიქოზის ღვთაების ეკლესია, რომელმაც ჩვენამდე თავდაპირველი სახით ვერ მოაღწია. იგი მოღწეულია ჩვენამდე რამდენიმე ასე ვთქვათ გადაკეთებული და რესტავრირებული ვარიანტით, თუმცა საინტერესო და საყურადღებოა ის ფაქტი, რომ ამ ტაძარზე შემორჩენილი არის ზაქარია პირველ ეპისკოპოსის წარწერა, რომელსაც პროფესორი ნოდარ შოშიაშვილი ქართული წარწერების კორპუსის პირველ ტომში მე-5 საუკუნის მეორე ნახევრით ათარიღებს და ქართულ ეპიგრაფიკულ ძეგლებში, ანუ ქართულ ლაპიდარიუმში ერთ-ერთ უძველეს ქართულ წარწერად ასახელებს. ეს წარწერა მნიშვნელოვანია არა მარტო პალეოგრაფიული თვალსაზრისით, არამედ ისტორიულ წყაროცოდნეობითი თვალსაზრისით, რადგანაც პალეოგრაფიულად ერთ-ერთი უძველესი წარწერაა და ანბანის მოხაზულობა და ასე შემდგომ ძალიან საინტერესო არის პალეოგრაფისებისათვის, ხოლო წყაროცოდნეობისათვის იმ თვალსაზრისით, რომ წარწერაში დასახელებული არის პირველი ნიქოზელი ეპისკოპოსი. ანუ ნიქოზელ ეპისკოპოსთა ქრონოლოგიურ რიგში ზაქარია იკავებს პირველ ადგილს. ამ თვალსაზრისით ზაქარია პირველ ეპისკოპოსი ის წარწერა ერთ-ერთი ძალიან მდიდარი ასე ვთქვათ საისტორიო წყარო გახლავთ. ნიქოზში არის მეორე ტაძარიც, რომელიც 100 მეტრით არის დაშორებული ღვთაების ტაძრიდან, იქვე სასაფლაოზე მდებარეობს ეს ტაძარი, ოღონდის არის გუმბათიანი ტაძარი, ის მთავარანგელოზის სახელზეა ნაგებული და საყურადღებოა იმ თვალსაზრისით, რომ აქაც ორი წარწერა გვხვდება ჩვენ, აქ ნიქოზელი ეპისკოპოსი და მისი დისწული, მგვევლინებია ნიქოზის ტაძრის, მთავარანგელოზის ტაძრის რესტავრატორებად და ქტიტორებად და ბუნებრივია ისტორიულ წყაროდ ეკლესიის ისტორიის კვლევის თვალსაზრისით არის ძალიან საინტერესო. შიდა ქართლის, მთიანეთის და ამ რეგიონის ზოგადად ეპიგრაფიკული მასალა და წერილობითი კულტურაში გამორჩეული ადგილი უჭირავს აფხაზთა, ეგრის აფხაზეთის მეფეთა წარწერებს, რომლებიც სწორად ლოკალიზებული არის ამ რეგიონში. აქ გვაქვს ჩვენ წირქოლის წარწერა, რომელიც ლეონ აფხაზთა, ეგრის აფხაზეთის მეფის მიერ არის აგებული. აქ გვაქვს ჩვენ სამწევრისის წარწერა, კონსტანტინე მესამე აფხაზთა მეფის წარწერა, რომელიც 893-922 წლებშია ამოკვეთილი, თუმცა ტაძარი უფრო ადრე არის აგებული, მაგრამ რესტავრირებულია კონსტანტინე მესამე აფხაზთა მეფის მიერ. აქ გვაქვს ჩვენ აგრეთვე ერედვის წარწერა, ერედვზე 4 წარწერა, ძალიან მნიშვნელოვანია სამთავრული დამწერლობით შესრულებული, თუმცა ერთ-ერთი კონსტანტინე მესამე აფხაზთა მეფის შესახებ მოგვითხრობს. ამ წარწერაში დასახელებული არის ხუროთმოძღვარი, ტაძრის ხუროთმოძღვარი თევდორე თაფლაიძე, რომელიც სწორედ კონსტანტინე აფხაზთა მეფის ზეობის წლებში აგებს
ამდევს ამ ტაძარს და ტაძრის აგების თარიღი სწორედ 893-922 წლებით თარიღდება, თუმცა რამდენადაც ვიცით, 906 წლით არის დათარიღებული, ანუ დაზუსტებული არის ამ ტაძრის აგების თარიღი. გარდა ამისა, გვაქვს აგრეთვე არმაზის ტაძრის წარწერა, ეს არის გიორგი პირველი, ეგრის აფხაზეთის მეფის წარწერა, ეს არის აფხაზთა მეფეებს შორის პირველი, რომელიც გადმოდის აღმოსავლეთ საქართველოში და მის მიერ, ასე ვთქვათ, შემოერთებული ქართლის ტერიტორიაზე არსებს ქართლის საერისთავოს. და ამ საერისთავოს ცენტრი ბუფლისციხე იყო. გიორგი პირველი აგებს არმაზის ტაძარს, როგორც ჩანს, და იქვე არმაზის ტაძრის ფასადზე ამოკვეთილი არის ლაპიდარული წარწერა, რომელშიც ხელმწიფე გიორგი იხსენიება. წარწერა დათარიღებულია 864 წლით და პროფესორმა დარშოშიაშვილმა მიიჩნია, რომ ამ ეპოქის, ამ პერიოდის ქართულ სამეფო სამთავროებში გიორგი მეფე გარდა აფხაზთა სამეფოსი ჩვენ არ გვაქვს, ანუ სხვა გიორგიზე ჩვენ არ შეგვიძლია ვივარაუდოთ და არც ამავე დროს ბიზანტიაში ყავს იმპერატორი გიორგი. შესაბამისად უეჭველია, რომ 864 წლის ეს წარწერა, არმაზის წარწერა სწორედ გიორგი აფხაზთა მეფეს უნდა ეკუთვნოდეს, რომელიც პირველი გადმოდის აღმოსავლეთ საქართველოს როგორც აღნიშნე და აქ არსებს ქართლის საერისთავოს. ცნობილი ფაქტია, რომ აფხაზთა სამეფო, ანუ ეგრის აფხაზეთის სამეფო დაყოფილი იყო საერისთავებად იმთავითვე ლეონ მეორის ეპოქიდან და ბუნებრივია ქართლის რაღაც ნაწილი, როდესაც შეუერთდა აფხაზთა სამეფოს, აქ დაარსეს ქართლის საერისთავო და როგორც წესი აქ უფროსი ვაჟები, მეფის ასე ვთქვათ შვილები, უფლისწულები ჯდებოდნენ ერისთავება და შემდგომ ისინი ასე ვთქვათ მეფობისთვის ემზადებოდნენ. ზოგადად შიდა ქართლის ეპიგრაფიკულ ძეგლებში აი ამ ეპიგრაფიკულ ფონდს, მაგალითად წირქოლის წარწერას, სადაც ფრაგმენტები არის შემორჩენილი ლეონ მესამე აფხაზთა მეფის წარწერისა, იქვე არის გამოსახული თავად ლეონი, გამოსახული ამოკვეთილი აგრეთვე ბარი ელიეფი, დანიელი ხაროში და ასე შემდგომ. ძალიან მნიშვნელოვანი არის პალეოგრაფიული და ისტორიულ წყაროცოდნეობითი თვალსაზრისით. ამ დროს ლეონ მესამე, რომელიც 957-967 წლებში მეფობდა, ფლობს ჯავახეთსაც, საყურადღებოა ეს ფაქტი, რადგანაც ჯავახეთში კუმურდოს ტაძარზე, ცნობილი ფაქტია, რომ კუმურდო წარმოადგენს ერთგვარ ეპიგრაფიკული ძეგლების კრებულსაც კი, კუმურდოს ტაძარზე სამშენებლო წარწერაში მოხსენიებული არის ლეონ მესამე და იმავე კუმურდოს ტაძარზე ლეონის და გურანდუხტ დედოფალი ბარელიეფი არის ამოკვეთილი და ეს ის გურანდუხტია, რომელიც გაერთიანებული საქართველოს პირველი მეფის ბაგრატ მესამე ბაგრატიონის დედა გახლავთ და გურგენ მეფეთ მეფის დედა გახლავთ. ანუ ამ ეპოქისათვის 60-იანი წლების, მეათე საუკუნის 60-იანი წლებისათვის ლეონ მესამე, ეგრის აფხაზეთის მეფე, უკვე ფლობს როგორც შიდა ქართლს მთლიანად, თბილისის საამირომდე, ასევე ფლობს ჯავახეთსაც. ერედვის წარწერაც ძალიან მნიშვნელოვანია, ერედში 4 წარწერა არის მეთქი აღნიშნე, მაგრამ კონსტანტინე აფხაზთა მეფე, რომელშიც იხსენიება, ეს არის თევდორე თაფლაიზის წარწერა, ხუროთმოძღვარი გახლდათ თევდორე თაფლაიზზე, ის სვეტზე არის გამოსახული, მრგვალ სვეტზე, ამოკვეთილი უფრო სწორად, და წარწერაში მთელი სიზუსტით არის მითითებული თუ როდის დაიწყო მშენებლობა და როდის დაასრულა და ორივე თარიღი არის კონსტანტინე აფხაზთა მეფის, ასე ვთქვათ, ინდიქტიონით გამოყვანილი ეს დათარიღება. საყურადღებოა ის ფაქტი, რომ ეს მოვლენა, ასე ვთქვათ, კონსტანტინე აფხაზთა მეფის აქტიურობა აღმოსავლეთ საქართველოში აღწერილი აქვს მატიანე ქართლისაის ავტორსაც, ანუ ქართლის ცხოვრებაც მოგვითხრობს ამის შესახებ. ცნობილი ფაქტია, რომ კონსტანტინე აფხაზთა მეფე და შემდგომ პერიოდში ლეონ მესამეც ცდილობდნენ არამატო ქართლის, არამედ კახეთის შემოერთებასაც და იბრძოდნენ ამისათვის და ეს მოვლენა, რომ ის ქართლში ეწევა ასეთ საქმიანობას, მატიანე ქართლისაიც მოგვითხრობს ამის შესახებ. ანუ აქ ეპიგრაფიკული ძეგლისა და ნარატიული თხსულების ცნობები ემთხვევა ერთმანეთს და მასში მათი ანალიზი ხატყობს იმას, რომ კონსტანტინე მესამე ყარად ფლობს ქართლს და ცდილობს როგორმე კახეთის შემოერთებას, თუმცა ამ დროს გარკვეული ასე ვთქვათ პრობლემები იქნება სუმბატ
სომეხთა მეფე ცდილობს ქართლის დაუფლებას, ანუ ბრძოლა ქართლსაზე და რის შესახებაც მოგვითხრობს ჩვენ მატიანე ქართლისაი, ძალიან კარგად ჩანს აღნიშნულ ეპიგრაფიკულ ძეგლში და სწორედ ამ ეპოქისათვის არის დამახასიათებელი. ანუ ბრძოლა ქართლსაზე და მიმდინარეობს იმისათვის, რომ ქართლს უჭირავს მნიშვნელოვანი როგორც გეოპოლიტიკური, ასევე სტრატეგიული სავაჭრო გზები სწორედ ქართლზე გადადის და შემდგომ ჩრდილოეთ კავკასიაში გადადის და ასე შემდგომ აი ამ გზების და აი ამ რეგიონის ხელში ჩაგდება და ამიერკავკასიის პოლიტიკურ ერთეულებს და ბუნებრივია ამ ბრძოლაში არა მარტო ქართული სამეფო სამთავროები, არამედ სომხური სამეფოებიც იყო ჩართული და აი ეს ბრძოლის პროცესი იწყება სწორედ ამ პერიოდში. მე მინდა აღნიშნო აგრეთვე განსაკუთრებით გამოყო და ხაზი გაუსვა ცხინვალიდან დაახლოებით 2 კილომეტრში მდებარეობს ტბეთის ბორცვრიჟვრის ეკლესია, რომელზეც 10 ქართული წარწერაა მოძიებული და საერთოდ ხაზი მინდა გაუსვა იმ ფაქტსაც, რომ ეს რეგიონი სპეციალური ეპიგრაფიკული კვლევის საგანი არ გამხდარა. ამ რეგიონის ეპიგრაფიკაზე მუშაობდა პროფესორი გიორგი ოთხმეზური, მან დიდი ძალისხმევა და როლი ითამაშა ამ რეგიონის ეპიგრაფიკული მასალის მოძიებაზე, გამოქვეყნებაზე და გამოაქვეყნა კიდე წიგნში 20 საკითხი. ამ რეგიონზე მუშაობდა პროფესორი ნოდარ შოშიაშვილიც, მაგრამ ეპიგრაფიკული ძეგლების დიდი ნაწილი კონკრეტულად ასე ვთქვათ ეპიგრაფიკული ძეგლი კვლევის საგანი არ გამხდარა. ამიტომ მიუხედავად ამისა, რომ იქ ეპიგრაფიკული ექსპედიციები არ ჩატარებულა, აი მარტო ტბეთის ტაძარზე 10-ზე მეტი ქართული წარწერა არის ამოკვეთილი და ამ წარწერაში იკითხება ბევრი რამ. ისტორიული წყაროცნობითი მნიშვნელობის არის ეს წარწერები, რადგანაც ფაქტობრივად აქედან ჩანს, რომ ცხინვალი და მისი შემოგარენი ერთ-ერთი ქართული ფეოდალური გვარის ტბელების ესე ვთქვათ საგვარეულო მამული ყოფილა. ისინი აგებენ ტაძარს, ეწევიან აქ ტიტორულ საქმიანობას, მთელი თაობები არის აქ მოხსენიებული. შეგვიძლია ჩვენ აი ამ წარწერებით ტბელების გენეალოგიაც კი აღვადგინოთ. მაგალითად ივანე ტბელი, ქავთარ ტბელი, პატრიკ ტბელი, მათი შვილები ოქროპირი და ქავთარი, ესენი ყველა დასახელებულია, რამდენიმე თაობა არის ტბელებისა დასახელებული ბორცვრიჟვრის ეკლესიაში. ანუ ცხინვალი და მისი შემოგარენი ამ დროს ტბელების საფეოდალო მამული არის. ძალიან საინტერესო არის აგრეთვე ის ფაქტი, რომ ამ წარწერებში, 10-ვე წარწერაში მოსახლეობის სხვადასხვა ფენა ჩანს. იკითხება მეფის სახელი წარწერებში, იკითხება მსხვილი ფეოდალების სახელი, ხელოსნების, ხუროთმოძღვრები ჩანს აი ამ წარწერებში, უბრალო მლოცველები და უბრალო მშენებლები, გალატოზები არიან მოხსენიებული. ანუ მოსახლეობის ყველა ფენა არის დასახელებული აი ამ წარწერებში, რაც იმაზე მიუთითებს, რომ ეს წარწერები ძალიან დიდარ წყაროცოდნობით მასალას გვაძლევენ ჩვენ რეგიონის ისტორიული სურათის რეკონსტრუქციისათვის. ცხინვალის რეგიონში არის აგრეთვე ბიეთის სამების ეკლესია, რომელმაც შემოგვინახა 10 საუკუნის 4 ქართული წარწერა. აქ დასახელებული არიან ბეშქენი, ბექა, ბაკური და ვაჩე ყანჩაელები, ესენიც რამდენიმე თაობა არიან, რომლებიც ეწევიან ბიეთის ეკლესიის რესტავრაციას. ძალიან საინტერესო არის აგრეთვე აი ჯავის მოსახლეობის ეთნიკური შემადგენლობის გარკვევის მიზნით საყურადღებო არის ჯავაში ჯავის წარწერები, ჯავის ეპიგრაფიკული მასალა. კონკრეტულად მოვიტყვანდი ქასაგინას, სოხთას, კვაისას, კროჟას ეკლესიის წარწერები. აი ეს ეკლესიები არის ხუროთმოძღვრული თვალსაზრისით შესწავლილი და სწორედ ქართველი ხელოვნებათმცოდნეების ნაშრომებშია დაცული მათი ეს წარწერები, თორე კონკრეტულად აქ ეპიგრაფიკული ექსპედიცია სამწუხაროდ არ ჩატარებულა. ასევე ხაზ გაუსვამდი ლარგვისის მონასტერს. ცნობილი ფაქტია, რომ ეს მე-14 საუკუნეში იყო ერთ-ერთი მნიშვნელოვანი სკრიპტორიუმი, ქსნის ერისთავების, ასე ვთქვათ, მფარველობის ქვეშ იყო. ლარგვისის მონასტერში მოღვაწეობდა ცნობილი კალიგრაფები, აქ მიმდინარეობდა ძველი ხელნაწერების გადაწერა, გადანუსხვა, მიმდინარეობდა ახლის ორიგინალური ხელნაწერების შექმნა და ასე შემდგომ. ძირითადად საღვთისმეტყველო ხელნაწერებია შემონახული. აქ მოღვაწეობდა ცნობილი ქართველი კალიგრაფი და ამავე დროს ისტორიკოსი ავგაროზ ბანდაიძე, რომელმაც დაგვიტოვა ერთი ისტორიული თხზულება ძეგლი ერისთავთა და მასში არის შესანიშნავი ესე ვთქვათ თხზულება არის, მე ვიტყოდი, შეიძლება მასში არის ისტორიული ანაქრონიზმები, მაგრამ მიუხედავად ამისა ძეგლს აქვს მათი ისტორიულ წყაროცნობით ღირებულება. მოგეხსენებათ მე-14, მე-15, მე-16 საუკუნეები ძველი ქართული ისტორიოგრაფიისათვის არის ძალიან
მწირი ეპოქა, როდესაც არ იქმნებოდა ისტორიულ თხზულებები, ან იქმნებოდა და ჩვენამდე არ არის მოღწეული და ამ თვალსაზრისით ლარგვისის მონასტერში შექმნილ ხსნის ერისთავთა საგვარეულო მატიანეს, ანუ ძეგლი ერისთავთას ძალიან დიდი ღირებულება აქვს და თავის დროზე პროფესორმა გიორგიან ჩაბაძემ სწორედ აი ამ ძეგლი ერისთავთაზე დაყნობით სამხედრო, ესე ვთქვათ, ისტორიის საკითხებიც კი შეისწავლა, რადგანაც ის კარგად, ძალიან კარგად არის და თვალნათლივ არის წარმოჩენილი. თუმცა აღნიშნე, რომ აქ არის ძალიან ბევრი ისტორიული ანაქრონიზმი ძეგლში მოცემული, მიუხედავად ამისა, მასში ძალიან მნიშვნელოვანი ინფორმაცია ისტორიულ წყაროცნობითი თვალსაზრისით დაცული. ამ რეგიონში არის თიღვის მონასტერი მაგალითად, რომელშიც მე-11 საუკუნის წარწერები ხვდება, აქ ხვდება დავით აღმაშენებლის დის ქალიშვილის სახელი თამარი, რომელიც თიღვის მონასტერში იყო როგორ ჩანს აღკვეცილი მონაზვნად და მან რესტავრაციაც ჩაატარა ამ მონასტრის. ამ რეგიონიდან გვაქვს ჩვენ იკორთის ტაძარიც, ახლა იკორთა ცნობილი არის თავისი წარწერებით და თავისი ღირსშესანიშნაობებით. მოგეხსენებათ, აქ სამი დიდი ქართველი, ესე ვთქვათ, 1660 წლის აჯანყების მეთაურები არიან დასაფლავებულები და ასე შემდგომ. მე მინდა ხაზი გაუსვა იმ ფაქტს, რომ ეს რეგიონი არის ძალიან მდიდარი ქართული ეპიგრაფიკული მასალით, ზოგადად თუ შევაფასებთ ზოგადად ეპიგრაფიკულ ძეგლებს და მათ ენობრივ კლასიფიკაციას მოახდენთ, შედარება შეიძლება ქართულენოვანი ეპიგრაფიკული მასალისა სხვა ენოვან ეპიგრაფიკულ ძეგლებთან. აქ ეპიგრაფიკული ძეგლებიდან ჩვენ გვაქვს მხოლოდ ბერძნულ ენაზე დაცული და ისიც ძალიან მცირე რაოდენობისა. რაც მე ვისაუბრე, ეს არის ყველა ლაპიდარული წარწერები, ანუ ქვაზე ღრმაკვეთით შესრულებული წარწერები და ფრესკულ წარწერებს რაც შეეხება, ფრესკული წარწერები გაცილებით მეტი რაოდენობით არის და ფრესკული წარწერები მომავალ მკვლევარს ელის აუცილებლად. თუ ჩვენ შევაჯამებთ ჩვენ საუბარს, მივიღებთ იმას, რომ ეს რეგიონი წერილობითი კულტურა ამ რეგიონისა იყო ქართულენოვანი, ადგილობრივი მოსახლეობა თავიანთი თავის იდენტობას ახდენდა ქართულ ენაზე და უფალს შენდობას თხოვდა ქართულ ენაზე. ანუ ხუროთმოძღვარი, მეფე, ქტიტორი, უბრალო მლოცველი, მშენებელი, ყველა არის ქართულენოვანი და ჩვენთვის ახლა მნიშვნელობა არ აქვს გენეტიკურად ვინ იყვნენ იქ მოსახლე ადამიანები, მთავარია რომ ისინი ქართული კულტურის ნაწილი არის ეს ადამიანები და ქართულ კულტურას ქმნიან ისინი. ყველა მატერიალური კულტურის ძეგლი, რომელიც ამ რეგიონში არის დაფიქსირებული და რომელიც ვლინდება ამ რეგიონში, არის ქართული კულტურის ძეგლი.